მოგესალმებით, ეს არის სამხრეთის კარიბჭის გადაცემა მეორე, მე მისი წამყვანი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ხვნის შესახებ ვისაუბრეთ. რა უნდა გაითვალისწინოს ფერმერმა საშემოდგომო ხვნასთან დაკავშირებით? ამაზე ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს მთავარი სპეციალისტი აგრარულ საკითხებში ქალბატონი ლია თევდორაძე გვესაუბრება. მოგესალმებით ქალბატონო ლია, მოდი ვისაუბროთ, რატომ არის მნიშვნელოვანი საშემოდგომო ხვნა? მოგესალმებით, მოგახსენებთ, რომ საშემოდგომო ხვნები არის საკმაოდ მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მომავალში მოსავლიანობა იყოს გაზრდილი და ასევე ქონდეს ნაყოფიერი მიწები გაჯერებული წყლითა და ორგანული ნივთიერებებით. აუცილებელია მანამდე დაიწყებდეთ ხვნას, მოხდეს ნიადაგის გასუფთავება, ნარჩენებისგან მისი გაწმენდა, შემდგომ მოხდეს ნიადაგის მოხნა, მოხნის შემდეგ აუცილებელი წინაპირობაა ეს კარგი მოსავლის და დაგეგმილი მოსავლის მისაღებად ნიადაგის ანალიზის აღება და ყოველივე ამის შემდეგ მოხნულ ნიადაგში შემდგომ სასუქების შეტანა და მისი გაუმჯობესება. მარცვლეული კულტურებისათვის ვიწყებთ მოსავლის აღებისთანავე. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ გვაქვს ჩვენ ერთწლოვანი კულტურები, მაგალითად ჭარხალი, სტაფილო, რომლებიც შედარებით გვიან ხდება მათი აღება. ასეთ შემთხვევაში, თუ იმ ნაკვეთში ვთესავთ ჩვენ მარცვლეულ კულტურებს, ხდება დაჩქარებული წესით ნიადაგის დამუშავება. მოხნა უმჯობესია, რომ ჩატარდეს მალევე. თუ რა თქმა უნდა ხას უსმევ, უნდა დავთესოთ საშემოდგომო ხორბალი. ხოლო თუ ერთწლოვანი კულტურებისათვის გვინდა, რომ ნაკვეთები დავამუშაოთ და დავტოვოთ, ეს დაახლოებით უნდა დასრულდეს ნათესის გასუფთავების შემდგომ. შეგვიძლია ჩვენ მოხნა დავიწყოთ სექტემბრის თვიდან და დავამთავროთ ნოემბრის სადღაც 15 რიცხვამდე, მაინც უნდა დასრულდეს აუცილებლად ნაკვეთების დამუშავება. რამდენად რეკომენდირებულია ხვნის პროცესში, საშემოდგომო ხვნის პროცესში სასუქების შეტანა მიწაში? საშემოდგომო ხვნის პროცესში სასუქების შეტანა რეკომენდირებულია მხოლოდ იმ სასუქების, რომელიც არის გვიანხსნადი, ნუ მაგალითად ფოსფორ კალიუმიანი სასუქები არსებობს, რომლებსაც ჭირდებათ 6 თვე ნიადაგში მათ გახსნას და შემდგომ გაზაფხულზე უკვე ხვდებიან მცენარეს, უკვე ხვდება გამზადებული, რომ ის ადვილად შეითვისოს. ხოლო მარცვლოვნებში, მაგალითად, როდესაც საშემოდგომო ხორბალს ვთესავთ, ჩვენ სასუქები შეგვაქვს უკვე ადრე გაზაფხულზე, როდესაც ვთქვათ, ის არის უკვე აჯიჯილებული. მესხეთ-ჯავახეთში არის მეცხოველეობის ზონა და ხშირად ფერმერებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ შეიძინონ ან ბიოსასუქი, ან მინერალური სასუქი. ამიტომ შეაქვთ ხოლმე საქონლის ნაკელი, ან ასევე გამოიყენებენ ქათმის კორსად. მინდა ფერმერებს ვუთხრა, რომ გაითვალისწინონ ის, რომ აუცილებელია ამ ორგანული სასუქის სწორად შენახვა და ისე შეტანა ნიადაგში, რადგან ორგანული სასუქების ნაკელის არასწორად შენახვის პირობებში ნიადაგში შეგვაქვს ჩვენ უამრავი როგორც დაავადება, რომელიც ძალიან კარგად იზამთრებენ, ვთქვათ, უძლებენ მაღალ ყინვებსაც და შემდგომ ნიადაგში შეტანისას ისინი ხელახლა გაიღვიძებენ და მცენარეები ავადდება და სავალალო შედეგებამდეც კი მივდივართ ხოლმე. დიდი მადლობა ქალბატონო ლია, ჩვენ ამით დაგემშვიდობებით, დავემშვიდობებით სამხრეთის კარიბჭის მსმენელსა და მაყურებელსაც. იმედია სასარგებლო რჩევები მოგეცათ. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა მეორნე, მომავალ გადაცემამდე ნახვამდის.